მოგესალმებით ჩემ ულამაზო მეგობრებო. გართე იმიტომ რომ უნდა ჩუმად ვილაპარაკო, რადგან ოჯახს სძინავს, ახლა არის შაბათი, დილის 6 საათი, მე უკვე ვიბანავე და თმა მინდა ახლა გავიკეთო და ცოტათი მეთქი ვიჭურავთ ერთად. იმედია გესმით ჩემი. უნდა შევამოწმო თუ გესმით ჩემი თუ არა და აქ ტყუილად თუ ვლაპარაკობ, არ აქვს აზრი. როგორ ხართ მეგობრებო, როგორ მიკითხოთ? ცოტათი მიგატურეთ აქა. ბოლოს ვიყავი ლიონში და იქიდან გავიდა ორი კვირა. ამ ორი კვირის განმავლობაში ბევრი არაფერი არ მოხდა, თმა შევიჭერი. თმა შევიჭერი და всё, სამსახური, სახლი, საჭმელი, ყოველდღიურობა და მეთქი არა აქვს აზრი, გადავიღო ეს ყველაფერი. ახლა მოვუსმინე ვიდეოს და ძალიან კარგად ისმის ხმა. სად ვიყავი აქამდე? ახლა გავიკეთოთ თმა. როგორც იცით, აი ეს მაქვს, დიდი ხანია უკვე მაქვს, მე უკვე გაჩვენეთ ეს. ძალიან კარგი და სასიამოვნო ზღვის წყალია. და სახეზე ვისხავ და მერე თმაზეც და რაღაცნაირად ეხმარება თმას, რომ დაიხვიოს. მივხვდით პლაჟის მერე, მარილიანი წყლის მერე რაღაცნაირი დახვიული თმა რო გვაქვს, აი ესეთია. ნუ ეს არ არის მარილიანი წყალი, ეს უბრალოდ ეძახიან ზღვის წყალი, რადგან როცა იშხურებ, ისეთი შეგრძნება გაქვს, რომ მართლა ზღვის წყალი გესხმება სახეზე. რა მეშველება რო გამითავდება, ცოტა ძვირი ღირს. 30 ევრო ღირს აი ეს ზღვის წყალი. ხო და მე მაჩუქეს, როცა კრემი ვიყიდე მაგათი. აი ეს. აი ეს კრემიც ძვირი ღირდა, მაგრამ ძალიან კარგი სუნი აქვს და რაღაცნაირი ბავშვის კანი გრჩება ამ კრემის მერე. ხო და ამიტომ მე ვიყიდე და ეგ მაგის ყიდვაც მინდოდა და მითხრა რომ ამას გჩუქნითო. მეთქი რას ამბობ? აი ესე დღეს არის 14 თებერვალი, ვალენტინობის დღე. მე მივდივარ სამსახურში, დღეს ვართ შაბათი. შაბათობით ვმუშაობ, როგორც იცით. ამიტომ არ უნდა დავადო იმას ხელი მიკროფონს. ვალენტინობა თუ არა ვალენტინობა, სამსახური და ყველაფერი გრძელდება. მაგრამ მეთქი დღეს ჩვენ დღეს გადაგიღებთ. რას გავაკეთებ დღეს? გუშინ გავაკეთე. მაპატიეთ, იმას მიკროფონს ხელს ვკიდებ და ალბათ შეფერხვა არის. გუშინ გავაკეთე ბლინის ტორტი, ბლინების ტორტი. სამწუხაროდ არ გადაგიღეთ, უნდა გადამიღო რა. უნდა გადამიღო. მაგრამ არა უშავს, ჭრილს გაჩვენებთ. ძალიან მიყვარს ბლინების ტორტი. მე ერთხელ გავსინჯე რესტორანში აქ საფრანგეთში და მეთქი ეს რა სასწაული რაღაცაა. ხო და იქიდან ერთხელ გავაკეთე და ახლა მეორედ, იმიტომ რომ ცოტა მე მეგონა რომ ძალიან დრო სჭირდება რომ გააკეთო და გუშინ გავაკეთე ერთ საათში არც კი თავის კრემიანა. ამიტომ უნდა ხშირად გავაკეთო ხოლმე. აი ესე, რა თქმა უნდა, გლუტენის გარეშე გავაკეთე, როგორც იცით, მე მივირთმევ ხორბლის გარეშე. თქვენ უკვე ბევრმა იცით, თუ ახლები, თუ ახლა, იმიტომ რომ ვნახე რომ ძალიან ბევრი გამომწერი დამემატა და ძალიან ბევრი გამომწერი მიყურებს. სტატისტიკებს გადავავლი გუშინ თვალი და არ აქვს გამოწერილი ჩემი არხი, ამიტომ თუ გამოიწერთ, ძალიან მოხარული ვიქნები. გავიკეთოთ ახლა უცბად მაკიაჟი. მე მეტი არაფერი მოსაყველი თქვენთან არ მაქვს საჭვერაოდ სამწუხაროდ. თუ. თუ რამე გამახსენდება, კამერას აუცილებლად ავიღებ და დაგელაპარაკებით. ახლა უცბად მაკიაჟს გავიკეთებ და წავალ სამსახურში. გუშინ გავაკეთე ბლინები და როგორც გითხარით, ბლინის ტორტი გავაკეთე, უფრო სწორად გუშინ და ფორმის მოჭრის დროს დამრჩა ძალიან ბევრი ასეთი მოჭრილები, მიხვდით? ანუ აი ასე, როგორც სპაგეტი. და გავიკეთე ჩემი საუზმე დილის, ნახეთ. იოგურტი, ანუ იოგურტი 0%-იანი, ცხიმის გარეშე, მოცვი, რა ქვია იმას? მიწისთხილის კარაქი, ბანანი და წავიღებ სამსახურში, იქ მივირთმევ გემრიელად, ესეც დავიც დავუტოვე. და ესე ჩემი ლამაზი ვალენტინობის ტიტები, რა ლამაზია ნახეთ. რა ლამაზია ნახეთ. გუშინ მიყიდა. ესეც ბავშვები იქ უკვე გაიღვიძნენ, მე კი მივდივარ სამსახურში. სამსახურიდან ვბრუნდები. წეღან ძალიან ბნელოდა ღამე იყო და მეთქი არ აქვს ჯამის გადაღებას. ამიტომ სახლში ვბრუნდები და ახლა გიღებთ. სამსახურში შემეძლო გადამეღო, მაგრამ სავსე მქონდა რაღაცები გასაკეთებელი, ამიტომ ეგ გავაკეთე. და ახლა მივდივარ სახლში. სახლში შემოვედი, წკრიალებს აქაურობა. დავიდმა დააწკრიალა, ბავშვები აბანავა. ამათ უყურეთ, ამათ. რას აკეთებ გოგო, რას? და ახლა საჭმელს გავამზადებ და მივირთმევთ. ახლა ვაკეთებ აი ესე ნიოკის ეძახიან, კარტოფილისგან დამზადებული ასეთი ბურთულებია. და ძალიან ხშირად მოდის Lidl-ში და Lidl-ში არის ფქვილის გარეშე, ანუ ფქვილს არ უმატებენ. ამიტომ ამას გავუკეთებ ბავშვებს და მეც შემიძლია რომ მივირთვა. მე ძალიან მიყვარს ნიოკი. ხან წყალში ვხარშავ, ხან ესე. დღეს ესე გავაკეთებთ, აბა ვნახოთ. ეს პატარა გოგონა მამამისს მამიკოს იმიტომ რომ დავიდი წავიდა თმა შეიჭრას, მე მელოდებოდა. Pomme de terre, voilà. Enlève la tétine pour parler. აი ესე, მოიხსენი გეუბნები. კოლეტე. Pomme de terre. ხო და? აი მე ვერ წამოგიგეთ. რა სასიამოვნოა სამსახურიდან მოდიხარ, სუფთა სახლი, ბავშვები სუფთად, აბანავ თან ბავშვებს, სახლი დააწკრიალა. და მითხრა რომ რაღაცა სიურპრიზი მოდისო, ამიტომო ხშირად უყურეო, რომ ჭიშკარი გაუღოო, წესით უნდა ამანათი მოვიდესო. არ ვიცი რა არის. ნო! აა! Allez, madame. ესე ჩვენი ნიოკი და აქ გუშინდელი სადილს ვაცხელებ, რამოდენიმე რაღაცები დარჩა, ამიტომ მეთქი დღეს ყველაფერს ვიშორებთ. ესეც პატარა ლამაზა ბავშვებს. ესეც დენის, ეს თუ უნდათ გადაიღონ. Avec plaisir. Bon appétit. Qu'est-ce qu'on dit? Merci. Приятного аппетита. შეგერგოთ ბავშვებო. დენის ისე არ უყვარს, როცა ქართულად ვლაპარაკობ ან რუსულად, აი ვერ წარმოგიდგენთ. მართლა ხალხნო ახალი ღუმელი მაქვს, გახსოვთ ბოლო ვიდეოში თუ რამოდენიმე ვიდეოს უკან გითხარით რომ ღუმელი მეთქი ხან მუშაობს ხან არა და მეთქი ეხლა მაგის თავი არა მაქვს. ბოლოს ახალი ღუმელი გვყავს. თანამ ძალიან კარგი ღუმელია, აი ასე ვაჭერ და ვწმენდავ. აი ასე, ერთი გადაწმენდა და სულ მინა არის, ამიტომ არაფერი არ იხაზება და ყველაზე მთავარი და ჩვენს ღუმელს გაუფუჭდა კარები. და რატო? იმიტომ რომ კარებს ხოლმე ძალიან მალე ვკეტავდი ძალიან და ხანდახან ებრახუნებოდა. და ეხლა ეს ნახეთ როგორ იკეტება. ესე ახლოს მიიტან და მერე აი ასე და მერე თვითონ იკეტება კარები, თანამ. ასეთი ახალი ღუმელი გვაქვს ხალხნო. ხედავთ? ვაიმე, ამანათი მოვიდა, ამანათი მოვიდა. იუჰუ! რა არის? გავაფრენ. Non, speed back, on joue au speed back. On peut pas jouer, on est bon. Non, speed back. On va jouer au speed back. Bah, c'est pas moi qui vais ranger. Alors, Alors, ça pollue. Ça pollue. Ça pollue. Internet. Poids lourd. Attends. Bah, la pollution. La pollution. Des casquettes. Casquettes. Mais non, ça ne pas les casquettes. Bah oui, c'est piou piou. C'est piou. Oui, piou piou piou. Bah si, bah c'est. Attends. გამოვედით მაღაზიაში ფეხსაცმლის ბავშვებთან ერთად. გაიცა. თქვენ პოსლა სულ ესე? Je préférais les autres. ტორტი იყო ძალიან გემრიელი. Bonnet, oui. Bah ça fait plus basket, on dirait. Non, pas forcément basket, mais je préférais les autres, ouais. Et les autres, c'est les seuls 43. ბავშვებს დავდევ. დავიდი ფეხსაცმელს ირჩევს თავისთვის. ნახოთ. ერთი მოგვეწონა. მე მგონი იმას ავიღებთ. L'autre, c'est sûr. აი, другие что? Rien, je les ai emmenés, ça sert à rien. Ah, другие что, c'est sûr. Il y a d'autres magasins? J'ai pas envie d'aller dans d'autres magasins. J'ai juste une montre, c'est tout. Putain, c'est bien, c'est vraiment stylé. J'adore. Non, ça non. Par contre, ce qui me gêne pas, c'est ça, regarde, touche. Tu verras, ça fait bizarre, regarde. Tu sais, ça... გამოვედით. ველოსიპედით ვკატაობთ. დენისის თხოვნით, მაგრამ ძალიან ცივა. ცივი საშინელი ქარია. კიდევ კარგი მზე არის. ლუიზ ჩანს. უკან ზის. აქეთ დავიდი, აქეთ დენისი. Ça se voit? Arrête, Louise. ეხლა წავალთ, ძალიან ცივა. On est à la maison ici, il fait trop froid alors. J'ai pas Allez, allez, on y va. ჩავიხატე. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. იმიტომ რომ ბავშვებს დავდევდი თან. 10ჯერ რაღაცა მომეთხა, პანანერები მომეშალა, არაფერი ნორმალური ვერაფერი ვერ გავიკეთე მე მგონი. და ესეც მე, მაგრამ ბევრი არ ვჩანვარ და მერე გაჩვენებთ რესტორანში რა მაცვია შიგნიდან. Attention Louise. Bah, ils ont créé il y a pas très longtemps. Tu croques? C'est chaud? Ah, c'est chaud, ouais. Je prends une vidéo. On se boit un petit verre. Au revoir mes amours. Coucou. Tenny, tu fais quoi avec... T'as une cuillère? Ça pique. Allez, fais le papier. Papi, là. Il fait papi, Denis. Eh ben, le papy, il est en forme, le papy. აი, ესეთი დილა გაგვითენდა. აი, მე მადლობა, მაგრამ არ მინდა, იცი? აი, ამის თქმა მინდა. არ მინდა, აღარ მინდა ზამთარი, არც თოვლი მინდა, არც არაფერი. რა თქმა უნდა, ბავშვები ცოტათი გავიყვანე გარეთ. გავაგდე ეზოში უფრო სწორად. მე ჩავიკეტე, მეთქი მცივა თავი დამადებეთ. მაგრამ ახლა უკვე წვიმს. ახლა ეს წვიმა დაადნობს თოვლს და იქნება თოვლჭყაპი. მაგრამ ეგეთია თებერვალი თვეც. იანვარში კარგი ამინდები იყო, საკმაოდ ჩემს დაბადების დღეზე მზე იყო. ახლა კი ესეთი თოვლია.